პაციენტი როგორ არის? ზინავს. სანამ ზინავს, კიდევ ერთ ნემს გავუკეთებ. ძვირფასო. ისევ. ეს ყველაფერი არ მინდა. საკმარისია მომაშორეთ. გულს მოდის. არა, არ შეეხოთ. არ მინდა. დამშვიდით. კარგი, დაიგო, დამშვიდდე. შვილო, ძალიან შეგვაშინა. ილიასი დაპატიმრებულია? კარგი, დავა, ნუ ნერვიულობ. Asiye, ასია. bak İlyas yapmamış. ილიას ეს არ ჩაუდენია. İlyas o saat გაამტკიცეს, რომ იმ მომენტში იქ არ იყო. Filiz'de 2 საგზაო კამერების ჩანაწერების მიხედვით ფილიზმა ნაბიჯ-ნაბიჯ შეემოწმა ილიასის ადგილსამყოფელი. İşte როგორც კი წამოვიდა, 10 წუთში მანქანა გაუფუჭდა. arabası bozulmuş. Temize çıktı. ილიასი ეჭვიტანილი არ არის. არ ენერვიულო. Sabah işte. დილით ბიჭები საბუთებს გააფორმებენ და გამოუშვებენ. Ona neler dedim. იმდენი რამ ვუთხარე. O senin suçun. რა შენი ბრალია, შვილო? Yani ყველამ ასე იფიქრა. yaptığını düşündü. O ყველგან ყვიროდა ამ ქალს მოკლავა. 40 defa ben Namazı yarı fikro. dedi ya. Hadi sen Կարդია რომ გადარჩა. böyle şeyleri. ახლა ყველაფერი რიგზეა. Hepimize geçmiş olsun. მადლობა ღმერთს. Ben çok korktum. ძალიან შემეშინდა. O kadar çok korktum. ისე შემეშინდა, რომ კონტროლი დავკარგე. Canım geçti. საყვარელო, ყველაფერი მორჩა. მადლობა ღმერთს.